თუ არ ცადე, არასოდეს გეცოდინება რა მოხდებოდა რომ. ყველაფერი რაც არ ცადეთ, არის გაშვებული შესაძლებლობა. ცდა ბედის მონახევრეაო და ორი ცდა ბედია შესაბამისად. ჩემთვის ცდა არის ნერვიულობასთან შეჯახება. Цда чемთვის არის მოგზაურობა გამოცდილებიდან გამოცდილებისკენ, რომელსაც ყოველთვის ძალიან დიდი სიამოვნებით გავდივარ ხოლმე. Чемთვის цда არის აუცილებელი პირობა თვითგამვითარებისთვის. ნებისმიერი ახალი რაღაცის მოფიქრება არის цда. Цда არის чемთვის სიახლის შეცნობით გამოწვეული ძალიან საინტერესო მღელვარება. სიახლეები, რომელიც чемთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დაკავშირებულია цდასთან. ეს არის ახალი ადამიანები, ახალი გამოცდილებები და ახალი თავგადასავლები. Цда არის გამარჯვება, საკუთარ თავზე. ჩემთვის ცდა რაღაცნაირ მოუსვენრობასთან ასოცირდება. ცდა ჩემთვის არის ის უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტი, რომელიც ადამიანს დაბადებიდანვე აქვს თავის არსენალში. ცდა ჩემთვის არის ბავშვური ცნობის მოყარეობა ზრდასრულ ადამიანში. როგორც მინიმუმ გამოცდილება. გრძენიოდა სუთქვამს, გააკეთე ან არ გააკეთო, ცდა არ არსებობსო. Do or do not, there is no try.